არ ვიცოდი ნამდვილად ამის შესახებ, თუ დღეს ესეთი აღსანიშნავი დღე იყო. ძალიან კარგია ჩვენთანაც და მასაკნას დაინერგოს. ჩახუტების საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით ვიცოდი, რა ვიცი, რამდენი 5 წლის წინ გავიგე მე მგონი პირველად ტელევიზიის საშუალებით და თავიდანვე ცნაური გამოხმაურებაც კი მოყვა, რომ ქუჩაში უცნობ გამვლელს ჩახუტებოდნენ და რაც გაკვირებულები უყურებდნენ თუ რა ხდებოდა და შემდეგ გავიგეთ, რომ ყოფილა ჩახუტების დღე. სასურველი იქნება, რომ გაგრძელდეს, იმიტომ რომ უფრო რაც დადებითი მუხტი შემოაქვს ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში, უფრო ახალისებს და უცნობ ადამიანებსაც ერთმანეთის მიმართ უფრო დადებითი დამოკიდებულება უჩნდებათ, უფრო მეტი გაღიმებული სახეები არის დღევანდელ დღეს, რადგანაც თათუ ქართველები როგორც ცნობილია, უფრო რაღაც სერიოზული სახეებით დადიან, აკლები ღიმილი ლიანი სახეებით და ეს რა ვიცი, კარგი იქნება ჩემი აზრით თუ გაგრძელდება. მე ამ დღესთან დაკავშირებით არ ვიცოდი სამწუხაროდ, მაგრამ კარგი იქნება, რომ დამკვიდრეს საქართველოში ეს დღე, ეს საერთოდ ეს დღე საქართველოში, სადგან ადამიანები ერთმანეთს ასე უფრო გადაცემენ სიტყვას და ურთიერთობა უფრო კარგი იქნება მათ შორის. მივესალმები, თუ დაინერგება საქართველოში ასეთი დღესასწაული და ყველა გამოხატავს თავის სიყვარულს, თუ დაძმური სიყვარული, როგორც თავად გამოხატავს ისეთი როგორც უნდა. არ ვიცოდი ამის შესახებ, კარგი იქნება თუ დამკვირდება. რადგან ხშირად უნდა ჩავეხუტოთ ერთმანეთს და ჩვენი სიტყვა გადავცეთ ერთმანეთს.